ხაშურის მაჟორიტარი დეპუტატი სერგო ქიტიაშვილი ხაშურში გაგარინის ქუჩის მაცხოვრებლებს შეხვდა. შეხვედრას მუნიციპალიტეტის გამგებელი ნიკოლოს სახვაძე და მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარე დავით ლომიძეც ესწრებოდნენ. მოსახლეობასთან შეხვედრისას დეპუტატმა გაგარინის ქუჩაზე მიმდინარე და ჯერ კიდევ ჩასატარებელ სამუშაოებზე ისაუბრა. გაუკეთეს სტადიონი, კვირდებიან გადახურვის ფინისას, სტადიონის გვერდზე სკვერის გაკეთებას გზას აკვიკეთებენ და შეძლებს და გარეთ კიდევ ალბათ დაგვეხმარებიან, რომ გავიმჯობესოთ ცხოვრების პირობები. ადობის მეტი არაფერი არ გვეტყვის. წყალი გაგვიმჯობესა და მოდის ძალიან კარგად. გაგარინის ქუჩაზე გაზიფიცირება უკვე დაწყებულია, რომელიც წლის ბოლომდე დასრულდება. მიმდინარეობს სასმელი წყლის სისტემის ახლით ჩანაცვლება. ადგილობრივებმა ასფალტის საფარის დაგება და საცხოვრებელი კორპუსების გადახურვა მაჟორიტარს უკვე სთხოვეს. გვესტუმრა რაიონის გამგებელი, გვესტუმრა დეპუტატი ჩვენი, ნამდვილად ძალიან კარგია, რომ გაგვესაუბრა მოსახლეობას. Და ძირითადად მე ვცხოვრობ ბინაში, 72 ბინაში და მინდა, რომ გადასახურთან დაკავშირებით, გადახურვასთან მოგვარებულია ყველაფერი, თვითონ გამგეობა შეგვპირდა და გაგვიკეთებს. ხაშურის მუნიციპალიტეტის გამგეობა და მაჟორიტარი დეპუტატი ადგილობრივ მოსახლეობას თანადგომასა და პრობლემების ეტაპობრივად მოგვარებას დაპირდა. ჩვენი შესაძლებლობები წელს ეყოფა იმას, რომ ეს მოსახლეობის ეს მოთხოვნა შევასრულოთ. ამასთან ერთად ჩვენი შეხვედრები უკვე ქალაქის მოსახლეობასთან გაგრძელდება და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, რომ ჩვენ ვიცოდეთ, რა უჭირს მოსახლეობას და შემდეგ როგორ დავგეგმოთ ამ პრობლემების მოგვარება. ხაშურში ადგილობრივი ხელისუფლების ინიციატივით ინფრასტრუქტურის მოწესრიგება ეტაპობრივად განხორციელდება. დაწყებულია რამდენიმე პროექტზე მუშაობა, რომლის ფარგლებში სხვადასხვა სახის სარეაბილიტაციო სამუშაოს წამოწყება იგეგმება.